PMG. Ხუთასი მილიონი ლარის ინვესტიცია მომდევნო ხუთ წელიწადში ქართულ საკომუნიკაციო ბაზარზე უმსხვილესი გარიგება დასრულდა. თამუნა დემეტრაშვილი თემის დეტალებით საქმის კურსში. რა იყო მეტი გაუგებარი ხმაური და პოლიტიკური დაპირისპირება თუ თბილისის გენგეგმის არსებითი განხილვა და პრობლემების იდენტიფიცირება დღევანდელი ღონისძიების ქრონოლოგია და შეფასებები რამდენიმე წუთში. Საამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგედგენთ. ხმაური გენგეგმის განხილვისას სასტუმრო ბილტმორში გამართული თბილისის გენგეგმის პროექტის პრეზენტაცია ხმაურში გადაიზარდა. თბილისის მერი და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, როდესაც საუბრობთ, რომ ჩვენ არ შევხვედრივართ გენგეგმის ჯგუფს. ეს არის შეურაცხყოფა, არ მოგცემთ უფლებას პოლიტიკური პოპულიზმისთვის, გამოიყენოთ ეს შეხვედრა, განაცხადა კახაკალაძემ. ელენა ჩომახიძე შეგვიჯამებს დღეს, რომელიც დღის განმავლობაში ბილტმორში მუშაობდა, შეხვედრას ესწრებოდა. ელენე, მომშვიდობის. ბექა, როგორც შენ აღნიშნე, დღეს გამართულ თბილისის გენგეგმის პროექტის პრეზენტაციას ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია. მაშინ, როდესაც შეხვედრამ კითხვა პასუხის რეჟიმში გადაინაცვლა, ერთმანეთს თბილისის მერი და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. კერძოდ, კახიკალაძისა და მისი მოადგილის მიმართ პრეტენზიები ჰქონდათ პარტია ახალი საქართველოს ხელმძღვანელ გიორგი ვაშაძესა და ევროპული საქართველოს წევრს ელენე ხოშტარიას, რომლებმაც განმარტეს, რომ მათ საშუალება არ მიეცათ საკუთარი მოსაზრება სრულად დაეფიქსირებინათ შეხვედრაზე და მოცემული შეხვედრა ახალი გენგეგმის ავტორების დატუქსვას უფრო ემსახურებოდა ვიდრე ჯანსაღ დიალოგს თემის ირგვლივ. მერის მოადგილე მაია ბითაძემ საქმის კურსთან საუბარში პოლიტიკოსების ხმაური პოლიტიკური პოპულიზმით ახსნა. თქვენ არ კომპეტენციაში, არც პროფესიონალიზმით, ამიტომ მივცეთ ამ ადამიანის იმ შესაძლებლობა, რომ გამოთქვან თავიანთი მოსაზრება. არც ერთი თქვენგან სამწუხაროდ არ გამოცხადეთ, იმიტომ რომ კვალიფიკაცია არ აქვს. ამ მაგნის როლს მე ეცარა პრეზიდენტია იმის რომ დაიწყო ახლა დაიწყო პირილი არ ჩვენი გაძლევები და არ ჩვენი რა არის ეს რა არის უხერხულია რომ გასიტყვებს იყენებს თქვენი თანაგუნდები რა შემოატარა ლიფსი და რამე გააკეთეთ კეკლუცო შეატარა ლიფსი მასი გოჩების მერი პოლიტიკოსი რომელიც აკეთებს განცხადებას რიტორიკულ განცხადებას განცხადებას ჩვენი შვილებისა და ჩვენი ფილტვების შესახებ განცხადებებს ზოგადად ცეხავიკებისა თუ საბჭოთა აზროვნების გადმონაშთების შესახებ ძალიან თხო აიღონ დოკუმენტი წაიკითხონ და დაგვანახონ და გვითხრან რა არის ამ დოკუმენტში ის მოცემულობა რომელიც ჩვენ ქალაქს მდგრადად განავითარებს თბილისის მერის მოადგილემ განახლებული გენგეგმის პროექტის ხარვეზებზეც ისაუბრა. ილია ელოშვილის თქმით, გენგეგმა წინააღმდეგობაში მოდის თავის კონცეფციასთან. ასევე ძირითადი უკმაყოფილება მერის მოადგილემ იმის გამოც გამოთქვა, რომ გენგეგმის ჯგუფი მერიას რეკომენდაციას აძლევს ჩაატარონ საფუძვლიანი კვლევები არაერთი მიმართულებით. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ქალაქისთვის და ეს არის დოკუმენტი, რომელზეც უნდა დაეფუძნოს ქალაქის გრძელვადიანი განვითარება. და მნიშვნელოვანია, რომ ეს დოკუმენტი იყოს კვალიფიციური, სწორი, როგორც ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებში არის. ხვალ მაგალითად გეგმავთ, რომ ეს გავაცნოთ პარლამენტს, გავაცნოთ საკრებულოს და შემდეგ უკვე მივიღოთ ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, იმიტომ ეს ვერ იქნება უსასრულო. ვერ იქნება უსასრულო. ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ყოველგვარ საფუძველს არის მოკლებული იმ ადამიანების მოსაზრება, რომლებიც ასე თქვა მოიაზრებენ გენერალ გეგმას ამ ქვეყნის აპოკალიფსიდან გამოყვანის საშუალებას. მთავარი არის სწორი მართვა და მთავარი არის სწორი ინსტრუმენტები, რასაც ჩვენ უკვე ვახორციელებთ. მიწათსარგებლობის გეგმის სრულფასოვნად ჩამოყალიბებისათვის ქალაქის მერია კვლევების ჩატარების ვალდებულებას სიტი ინსტიტუტს აკისრებს. ახალი გენგეგმის ავტორები კი აღნიშნული კვლევების ჩატარებას მერიის ვალდებულებად მოიხსენიებენ. მამუკა სალუქვაძემ ჩვენთან საუბარში ისიც თქვა, რომ მერიას წარმოდგენა არ აქვს, რა არის გენგეგმა და რომ დღევანდელ პრეზენტაციაში მათ სრულიად უსუსური მაგალითები მოიყვანეს გენგეგმის პროექტის საწინააღმდეგოდ.
ის რაცაც ლაბარაკობს ახლა ბატონი ილია და რაც წარმოადგინა, ეს მიღება ჩაბარების და არ მიღების თემა ნამდვილად არ არის. ეს შენიშვნები, რატო არ არის იქ დატანილი 200 კვადრატული მეტრი მწვანე არეალი შიდა კვარტალური, არც უნდა იყოს და არც ერთ გენგეგმაში მსოფლიოში არ არის დატანილი 200 კვადრატული, იმიტომ რომ 10000-იან მასშტაბის გენგეგმაზე ეს არ ჩანს, წერტილი არის უბრალოდ. ის ჩვენ რასაც განახებს, ეს არის ჩაშლილი გეოსაინფორმაციო სისტემებში დამუშავებული 1000-დან და 1000-დან მასშტაბში. როგორ შეიძლება? რა თქმა უნდა, ეს როგორ შეუშლიდა? სწორედ იმას ვამბობ, რომ მათი მოწოდებული ფაილის კი რასაც ანახებენ, ის არის სრულად არასწორი. ის არის არასრული. იმითი მოქმედება არ შეიძლება, იმიტომ რომ აი იმითი რომ მოქმედებენ, იმითო ვიღებთ იმ უბედურებას, რასაც ვიღებთ ჩვენ. როცა გამწვანებულ ტერიტორიებზე, სკვერებში, შემდეგ საცხოვრებელი სახლების მშენებლობა მიდის. რაც არის ჩაბარებული დოკუმენტები ეტაპობრივად და იცით რომ ხუთია ჩაბარებული, ის თანხა არის მიღებული და ექსპერტებზე დახარჯული, იმიტომ რომ შრომა ჩატარდა იქ. მეექვსე დაწილი რაც არის შესრულებული და ექსპერტების შრომაა დახარჯული, ის არ აქვს მიღებული და სწორედ მიიღება ჩაბარებას უკავშირებენ ისინი აი ამ თანხის გადმორიცხვას. დღეს მერის მიერ გენგეგმის პრეზენტაციის მოსასმენად, როგორც პოლიტიკოსები და სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ისე საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც იყვნენ მოსული მიწათსარგებლობის გეგმაში, კონკრეტულად საკუთრების უფლების ნაწილში არსებულ ხარვეზებზე და მის მნიშვნელობაზე. საქმის კურსთან დეპუტატმა ილია წულაიამაც გააკეთა კომენტარი. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ილია ელოშულმა განაცხადა, რომ ახალი გენგეგმის პროექტში მთლიანად იგნორირებულია კერძო საკუთრების ცნება. და ეს არის ძალიან მასიური პროცესი მთელ ქალაქში, თუ დავაკვირდებით გენგეგმას, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ზონები შესრულება. ვთქვი რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პრობლემა, რაც შეიძლება გენგეგმას ჰქონდეს. მე ვთქვი რომ კიდევ ღრმად არის შესასწავლი და ძალიან ბევრი კვლევაა ჩასატარებელი იმ არგუმენტების და იმ ასე ვთქვათ დებულებების დასასაბუთებლად, რა წარმოადგენს გენგეგმაში. დღევანდელ განხილვას ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძეც ესწრებოდა. ჩვენ მას ვთხოვეთ კახიკალაძის მიერ გუშინ გაკეთებული განცხადება შეეფასებინა, რომელიც სადისტრიბუციო კომპანიების საქმიანობას შეეხებოდა, კერძოდ კი ღამის საათებში მუშაობისათვის საჭირო კადრების დამატების აუცილებლობას. დისტრიბუციის შედეგად გარკვეული პრობლემები შეიძლება შეექმნათ მცირე ზომის მაღაზიებს. ეს ერთი საკითხი, მცირე ზომის მაღაზიების პრობლემატიკიდან გამომდინარე დისტრიბუტორებს ექმნებათ პრობლემა იმ კუთხით, რომ აქ არის საუბარი ფულის ამოღებაზე, თუ ეს მაღაზიები გაჩერდებიან, აქ შეიძლება წარმოიქმნას რიგი დავალიანებები და ასევე არის გარკვეული ტიპის ხარჯები, რომელიც შეიძლება მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებას როგორც დისტრიბუტორებისთვის, ასევე მცირე ზომის მაღაზიებისთვის. კომუნიკაცია ხშირად არის ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ, დაწყებული გვაქვს შეხვედრები, მუშაობა და ამასთან დაკავშირებითაც ალბათ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. თბილისის მერის მოადგილის ილია ელოშვილის განცხადებით, სიტი ინსტიტუტის მიერ წარმოდგენილი გეგმა სამუშაოდ გამოსაყენებელი დოკუმენტი არ არის, რაც შეეხება თავად სიტი ინსტიტუტის პოზიციას. როგორც კომპანიის დამფუძნებელმა განაცხადა ჩვენთან საუბარში, ისინი აპირებენ, რომ უახლოესი 2-3 დღის განმავლობაში თავად წარმოადგენონ პრეზენტაცია და მოიწვიონ საზოგადოება, რომელიც დაინტერესებული იქნება, თუ რეალურად და ჭეშმარიტად რას გულისხმობს მიწათსარგებლობის ახალი გეგმა. მადლობა, ნენა ჩომახიძე იყო საქმის კურსის ეთერში და კიდევ ერთი დღე ის მთავარი თემით განაგზობთ გადაცემას. საკომუნიკაციო ბაზარზე უმსხვილესი გარიგება დასრულდა. სილქნეთს და ჯეოსელს შორის გასულ კვირას გაფორმებული ხელშეკრულების შესახებ მხარეებმა პრესკონფერენციაზე განაცხადეს. ასევე მომდენო 5 წლის განმავლობაში 500 მილიონ ლარამდე ინვესტიციის განხორციელება იგეგმება. თამუნა დემეტრაშვილი გვერდება საქმის კურსის საღამოს ეთერში. თამუნა, საღამო მშვიდობის. საკომუნიკაციო სივრცეში უმსხვილესი გარიგება დასრულებულია. სილქნეთი უკვე ოფიციალურად გახდა ჯეოსელის 100% წილის მფლობელი, რაშიც 153 მილიონი დოლარი იქნა გადახდილი. რა იქნება შემდეგ? რა გეგმები აქვს კომპანიის ახალ მფლობელებს? ამ კითხვებზე პასუხი ნაწილობრივ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გაეცა. უმთავრესი მაინც საინვესტიციო გეგმებია 500 მილიონი ლარი. სწორედ ამ მოცულობის ინვესტიციის ჩადებას საპირებს Silk Road ჯგუფი მომავალი 5 წლის განმავლობაში გაერთიანებული ტელეკომპანიის განვითარებაში. ეს ფული ქსელის გაუნჯობესებას და მომხმარებლისათვის ახალი პროდუქტების შექმნას უნდა მოხმართეს. ინვესტიციები დაფინანსება კომპანიის ასე ვთქვათ მიმდინარე ფულად ნაკადებიდან და ჩვენ რასაკურველია ძალიან ინტენსიურად მუშაობთ იმის შემდეგ, რაც ეს ტრანსაქცია დასრულდა საერთაშორისო ინსტიტუტებთან ფულის მოსაზიდად და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ 2-3 თვეში სიახლეები იქნება მაკუთხით. გეგმები ძალიან დიდი გვაქვს, გულისხმობ იმას, რომ ალბათ ახალი პროდუქტების მიმართულებით იქნება
იქნება შეთავაზებები ძალიან ბევრი, რადგანაც მოხდა ორი განსხვავებული მიმართულების კომპანიის გაერთიანება და აქედან გამომდინარე მომხმარებლისთვის ეს იქნება საკმაოდ ესეთი საგრძნობი, რადგანაც როგორც ფიქსირებული მიმართულებით, ისე მობილური მიმართულებით მოხდება ახალი პროდუქტების შეთავაზება. Rabedi ეწევა Geocell-ის ბრენდს, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ყალიბდებოდა და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთ ცნობილ სავაჭრო ნიშანს წარმოადგენს. როგორ შეერწყმება ერთმანეთს Geocell-ის იასამნისფერი და სილქნეტის ლურჯი შეფერილობა? ჩვენ ეს კითხვა კომპანიის ხელმძღვანელს დაუსვით. დავით მამულაიშვილი ამბობს, რომ გადაწყვეტილებას მხოლოდ კვლევის შემდეგ მიიღებენ. გადაწყვეტილება არც თუ ისე ადვილი მისაღებია, რადგან Geocell-ს ისე როგორც სილქნეთს აქვს ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული იმისათვის, რომ ცნობადობა ყოფილიყო ძალიან მაღალი და ეს ალბათ ყველა თქვენთაგანი დაგვეთანხმება. უახლოესი პერიოდის განმავლობაში კვლევის შედეგად ჩამოყალიბდებით და გადაწყვეტილებას დღეს ალბათ ვერ გეტყვით, მაგრამ იქნება მიღებული. $153 მილიონ გარიგებაში დიდი იყო ქართული ბანკების წვლილიც. პრესკონფერენციაზე აღინიშნა, რომ ეს იყო ფაქტიურად პირველი შემთხვევა, როდესაც ამ მოცულობის ფინანსური რესურსის მობილიზება სრულად ქართულმა საბანკო სისტემამ მოახერხა TBC ბანკისა და კიდევ 9 ქართული ბანკისგან შემდგარი სინდიკატის მეშვეობით. ფაქტამ ბუცხრიკიძე იმედოვნებს, რომ პირველი პრეცედენტის შემდეგ ქართულ ბანკებს მსგავსი მოცულობის პროექტების განხორციელება აღარ გაუჭირდებათ. ქართულ ბანკების საშუალებით მოხდა ამის ყველაფრის გაკეთება და მინდა ჩამოთვალო ის ბანკები, რომლებიც ამაში მონაწილეობას იღებდნენ, თვითონ მათგანს მადლობა მოუხადო. ეს არის ბაზისი, ვითიბი, ტერა, ქართულ ლიბერტი, იშბანკი, პაშა საქართველო, პაშა თურქეთი. თვითონ მათგანს მადლობა მინდა მოუხადო. არაფორმალურ გარემოში, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ბანკებმა აღვნიშნეთ წინა პარასკევს და იქ ქონდა საუბარი, რომ ეს იყო პირველი პრეცედენტი, დავაფიქსირეთ და ალბათ მომავალში უკვე აცლებით მარტივად გავაკეთებთ ამას ყველაფერს. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ჩვენ სილქნეთის ხელმძღვანელს ვკითხეთ, ეს იყო უცხოური ინტერნეტ პროვაიდერების შესაძლო შემოსვლა საქართველოში და მათთან თანამშრომლობა. დავით მამულაიშვილმა დაგვიდასტურა, რომ ევროპის ერთ-ერთ უმსხვილეს პროვაიდერ იტალ ტელეკომთან სილქნეთი მოლაპარაკებას აწარმოებს. ამ შემდეგ, რაც იტალ ტელეკომმა დააფიქსირა დაინტერესება, ჩვენი მხრიდან იქნა მიცემული, ასე ვთქვათ, შეთავაზება, ფასი და ჩვენ შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომელიც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წარმატები დასრულდება. ბოლოს ისევ გაერთიანების თემას დაუბრუნდებით და საკითხი, რომელიც ალბათ ორივე კომპანიის ასოლობით თანამშრომლობს ყველაზე მეტად დაინტერესებს და აწუხებს, რა ბედიელით მათ კომპანიების შერწყმის შემდეგ. სიგნეტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თითოეული გამოცდილი კადრი მათთვის მნიშვნელოვანია და ყველაფერს გააკეთებენ, რომ ისინი შეინარჩუნონ. მადლობა, ამუნა დემეტრაშვილი საუბრობდა საკომუნიკაციო ბაზარზე, ქართული ელობაში უმსხვილესი გარიგების დეტალებზე. განაგზობთ ეთერს პაპუნა უგრეხელიძე, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის პოსტოებს და მისი მისამართით გამოთქმულებებს შურისძიების ის მოტივით ხსნის. პაპუნა უგრეხელიძე მსხვილ განცხადებას Facebook-ის საკუთარ გვერდზე აქვეყნებს. სამწუხაროდ გრძელდება საჯარო რეესტრის ყოფილი თანამშრომლის მხრიდან ჩემს მიმართ შეტევა და პირდაპირ ვიტყვი ანგარიშწორების მცდელობა. ახლა ამან უკვე მკვეთრი პოლიტიკური ელფერი მიიღო. იგი ბრალს მდებს, რომ ჩვენი თანამშრომლობის და ახლო მეგობრობის პერიოდში 2013 წლიდან 2016 წლამდე გახდა ჩემი მხრიდან შევიწროების მსხვერპლი. თავრობა ინტერნეტის ვაუჩერების დარიგებას იწყებს. პროგრამა ინტერნეტი განვითარებისთვის ფარგლებში ინტერნეტთან უფასო წვდომის საშუალება 4 წლის განმავლობაში საქართველოს რეგიონში მცხოვრებ 60,000 სოციალურად დაუცველ ოჯახს მიეცემა, მათთვისაც მკულა 100,000-ზე ქვემოთ და 100,000 არაღემატება. ინტერნეტის პირველადი ინსტალაციის პროგრამაში ჩართული იქნება რეგიონში მოქმედი მცირე და საშუალო ბიზნესიც. ვაუჩერების გაცემა სექტემბერში დაიწყება. მანამდე კი პროგრამის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში პირველადი ტრენინგები მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობა ნებისმიერ დაინტერესებულ პირ შეუძლია. ჩვენ მხარდამჭერი პროგრამა ოჯახებისთვის ითვალისწინებს უფასო ტრენინგებს ციფრულ წიგნიერებაში, რომელიც მოიცავს საბაზისო უნარებს ინტერნეტის, კომპიუტერის, საოფისე პროგრამების გამოყენების და ასევე მოიცავს ერთჯერად ვაუჩერს, რომლის მეშვეობითაც მათ შეუძლიათ უფასოდ ჩაერთონ ინტერნეტში.
რაც შეეხება მეწარმეების მხარდამჭერას, ამ მხარდაჭერას ამ შემთხვევაში ჩვენი პროგრამა გულისხმობს ტრენინგებს, როგორც ციფრულ წიგნიერებაში, ასევე ელექტრონულ წიგნიერებაში. ეხლა ამ წუთას ჩვენ ვატარებთ რეგიონებში ტრენინგებს მეწარმეებისთვის, ყოველ შაბათ-კვირას ჩავდივართ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ადგილობრივ მეწარმეებს ვხვდებით, სადაც უყვებით ჩვენი პროგრამის შესახებ და ურიგებთ უფასო ვაუჩერებს, რომლითაც შეუძლიათ რომ გაიარონ სრული ტრენინგი. მიმდინარე წელი ვაუჩერიზაციის პროგრამისთვის საპილოტიო 2018-2019 წელს უფასო ვაუჩერი 1000 მეწარმეს და 5000 ოჯახს გადაეცემათ. ორნიკე ჯობავა განმარტავს, რომ ვაუჩერის იდეაა პირს, რომელსაც არ აქვს საშუალება ინტერნეტის პირველ ინსტალაციაში გადაიხადოს თანხა, ამის საშუალება პროგრამა მისცეს. ინტერნეტის ვაუჩერიზაციის სისტემაში ჩართვა მომხმარებლებს სპეციალურ ვებგვერდის მეშვეობით შეეძლებათ, რომელიც სექტემბრიდან ამუშავდება. იმისათვის რომ მაქსიმალურად მოვიცვათ მთელი საქართველო, ჩვენ მათ თავაზობთ სხვადასხვა ლოკაციებს, სადაც შეუძლიათ რომ მოვიდნენ, დარეგისტრირდნენ, სადაც არის ბუნებრივი ინტერნეტი და სადაც არის იმის საშუალება, რომ ფიზიკურად გაუწევთ დახმარება ამაში, თუ ანუ არ არის აუცილებელი, რომ ადამიანს სახლში ჰქონდეს ინტერნეტი და კომპიუტერი, ხო? ანუ თუ არა აქვს, პრობლემა არ არის, შეუძლიათ მოვიდნენ ამ ლოკაციებზე, რომელსაც ჩვენ წინასწარ დავაანონსებთ, ბუნებრივია საათ და როგორ შეუძლიათ მოსვლა და შესაბამისად იქ ადამიანი მათ დაეხმარებათ, როგორც დარეგისტრირებაში ამ საიტზე, ასევე იმაში, რომ შეძლონ გაიარონ ეს ტრენინგები. მიმდინარე წლის მარტის მონაცემებით სოციალურ დახმარებას 453000-ზე მეტი მოქალაქე იღებს, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 22000-ით გაზრდილი მაჩვენებელია. შესაბამისად გაზრდილია საარსებო შემწეობის მიმღებ ოჯახებზე გადარიცხული თანხების აღნიშნულ პროგრამას გასული წლის მარტში 20,790,719 ლარი მოხმარდა, მიმდინარე წლის მარტში კი 20,975,782 ლარი გამოიყო. ეკონომისტების ნაწილი ამბობს, რომ საარსებო შემწეობის მიმღები ადამიანების ზრდა ქვეყანაში მძიმე სოციალურ ფონზე მიუთითებს. ირაკლი მაკალათი აცხადებს, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი სიღარიბეში ცხოვრობს, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ საარსებო მინიმუმზე 174 ლარზე მეტი შემოსავალი არ აქვთ. ის რომ საარსებო შემწეობის მიმღები ადამიანების რაოდენობა იზრდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა არის კრიტიკული, უფრო და უფრო მეტი ადამიანი მიექანება სიღარიბისკენ და მიუთითებს იმ დაძაბულ სოციალურ ფონზე, რაც არსებობს ქვეყანაში. ოფიციალური მონაცემით საქართველოს სიღარიბის დონე შეადგენს 21%, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. თუ მსოფლიო ბანკის კვლევებს ნახავთ, აქ არის შემდეგი ტენდენცია, რომ დღიური შემოსავალი დოლარსა და 90 ცენტზე ნაკლები აქვს მოსახლეობის 8%. თუ მეორე მაჩვენებელს განვიხილავთ, ეს არის დღიური შემოსავალი 5 დოლარი და 50 ცენტი, მოსახლეობის 54.5% არ აქვს. ანუ გამოდის, რომ ეს გადავიყვანოთ ლარებში, დაახლოებით 400-დან 450 ლარამდე შემოსავალი არ აქვს მოსახლეობის ნახევარზე მეტს. ეს რასაკვირველი მიუთითებს სიღარიბის მაღალ დონეზე. ბიჯეოს გაყოფის პროცესის დასრულება 29 მაისს იგეგმება. ჯგუფის ცნობით მოსალოდნელია, რომ საქართველოს კაპიტალისა და საქართველოს ბანკის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე პრემიუმ სეგმენტში განთავსდება. საქართველოს ბანკის დაშვება ბირჟაზე 21 მაისს მოხდება, ხოლო საქართველოს კაპიტალის კი 29 მაისს. საქართველოს კაპიტალი ბიჯეო გრუპის საინვესტიციო ბიზნესის ჰოლდინგური კომპანია. კახეთში აეროპორტის განვითარება, თელოსა და მწნორს შორის განიხილება, ამის შესახებ საქმის კურსში კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა განაცხადა. მისივე განმარტებით ამჟამად მიმდინარეობს შესწავლა, რათა მოხდეს ლოკაციის დაზუსტება. როგორც გუბერნატორი განმარტავს, საუბარია იმაზე, რომ კერძო ინვესტორი იყოს ჩართული ამ პროექტში, რაზეც ინტერესი უკვე არსებობს კერძო სექტორიდან. ჯერჯერობით კონკრეტულ დისლოკაციაზე საუბარი ცოტა ნაადრევია. მიმდინარეობს შესწავლა, თუ სად შეიძლება იყოს ოპტიმალური ესეთი აეროპორტის განლაგებისა, იმიტომ აქ რამოდენიმე ფაქტორია გასათვალისწინებელი, გარდა ტურისტული დისლოკაციისა, საუბარია სანავიგაციო პირობები უნდა იყოს შესატყვისი და შესაბამისი, გარემო უნდა ეძლეოდეს იმის საშუალებას, რომ საერთაშორისო დონის რეისის განხორციელების საშუალება ჰქონდეს. ამას გარდა რა ტერიტორია განიხილება? ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ტერიტორია თელავიდან წნორის ჩათვლით. მაღალმთიანი დასახლების განვითარების ფონდში გამოყოფილი 20 მილიონი დოლარიდან 10 მილიონი ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდება. როგორც მთავრობის მეთაურმა დღევანდელი მთავრობის ხდომაზე განაცხადა, მაღალმთიანი დასახლების განვითარების პროგრამა გაგრძელდება, გაფართოვდება და მთიან რეგიონებს განსაკუთრებული ყურადღება მიექცება. 20 მილიონი ლარიდან, რომელიც იყო გამოყოფილი მაღალმთიანი დასახლების ფონდში, 10 მილიონი ლარი მიიმართება რეგიონებში განსახორციელებელი
პროექტების ფონდში ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად 3 მილიონი ლარი გამოიყოფა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამისთვის დანერგე მომავალი მაღალმთიან დასახლებებში კენკროვანი კულტურების გაშენებისათვის 7 მილიონი ლარი კი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების მიზნით შექმნილი სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ საზორების რაციონალურად გამოყენების პროგრამის ფარგლებში. რეგიონებში გადაუდებელი დახმარების ავტოპარკის განახლების ეტაპი დასრულდა, როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. მაღალმთიანი რეგიონებისთვის 22 ჯიპის ტიპის სამედიცინო წესი დახშირული ავტოსპეცმანქანაა გათვალისწინებული. ჯამურად კი საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი 282 ახალ ევროსტანდარტების სამედიცინო წესი დახშირული სპეცმანქანას ითვლის. რეგიონებში გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ავტოპარკის განახლების ეტაპი დასრულდა. განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება იმ ფაქტზე, რომ მაღალმთიანი რეგიონებისთვის 22 ჯიპის ტიპის სამედიცინო წესით აღჭურვილი სპეცმანქანა არის გათვალისწინებული. დღეისთვის საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი ითვლის 222 ახალ ევროსტანდარტების შესაბამისი სამედიცინო წესით აღჭურვილ სპეცმანქანას. Facebook-ის დამფუძნებელმა მარკ ზუკერბერგმა აღიარა, რომ კომპანია ინახავს ზარების და ტექსტური შეტყობინებების ჩანაწერებს, რომლებიც მილიონობით ადამიანს ეკუთვნის. ამასობაში კი ჩინეთისა და ამერიკის მთავრობები ერთმანეთთან მოლაპარაკებებს აწარმოებენ სავაჭრო ომის შეწყვეტის თაობაზე. საქმის კურსი უცხოეთი სიახლეების დროა. ამერიკისა და ჩინეთის მთავრობები აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებენ ერთმანეთთან სავაჭრო ომის თავიდან ასარიდებლად. ამის შესახებ CNN Money-ის ერთ-ერთი წყარო ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრი სტივენ მინუჩინი საუბრობს. მისი თქმით, იმ კაცრი კომენტარების უკან, რომელიც მედიაში ჟღერდება ქვეყნის პირველი პირების მიერ, აქტიურ მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რომელიც პროცესების დარეგულირებისკენაა მიმართული. Facebook-ის შესახებ გამოძიება ამერიკის პროკურატურამ ოფიციალურად დაიწყო. რამდენიმე დღის წინ ეს ინფორმაცია ფედერალურმა სავაჭრო კომისიამ დაადასტურა. გამოძიება Cambridge Analytica-ს გარშემო განვითარებული სკანდალითაა დაინტერესებული. ამასობაში კი სოციალური ქსელის დამფუძნებელმა მარკ ზუკერბერგმა აღიარა, რომ კომპანია ინახავს ზარებისა და ტექსტური შეტყობინებების ჩანაწერებს, რომლებიც მილიონობით ადამიანს ეკუთვნის. ეს ყველაფერი ძირითადად Android-ის ოპერაციული სისტემის მქონე ტელეფონების მფლობელებს ეხებათ. Wall Street-ის ბანკირების საშუალო ბონუსმა 2006 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი ნიშნული აჩვენა. ამჟამად საფონდო ბირჟაზე მომუშავე ფინანსისტების სახელფასო ბონუსი საშუალო $184,000 შეადგენს, რაც 2006 წლის შემდეგ 17%-ითაა გაზრდილი. ბირჟის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს ფაქტი ხაზს უსვამს სექტორის მდგრადობას. მიუხედავად სხვადასხვა რეგულაციებისა და მომავალში ეს ყველაფერი ფინანსურ ბაზარზე აუცილებლად მოახდენს გავლენას. Arizona's გუბერნატორმა შტატში თვითმართოდი ავტომობილების ტესტირება ოფიციალურად შეაჩერა. გადაწყვეტილება წინაკვირაში მომხდარ ინციდენტს უკავშირება, რომლის შედეგადაც ველოსიპედით მოსიარულე მოქალაქე საავადმყოფოში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. შეგახსენებთ, რომ Arizona შტატი Uber-ისთვის ერთ-ერთი მთავარი ტექნოლოგიური ჰაბი იყო, სადაც 200-მდე თვითმართოდი მანქანის ტესტირება მიმდინარეობდა. კრიპტოვალუტების ფასის შემცირება გრძელდება. CoinMarketCap-ის მონაცემებით ჯამური კაპიტალიზაცია $300 მილიარდამდეა შემცირებული. მაშინ, როდესაც რამდენიმე თვის წინ ეს მონაცემები $700 მილიარდს უტოლდებოდა. ბიტკოინის ფასი $7,995 დაეცა. ეთერეუმი $462 იღირს. რიპლის შეძენა კი 98 ცენტად შეგიძლიათ. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.